მოგესალმებით. მე ვარ მარიამ დახუნდარიძე, 21 წლის საჯარო სკოლის მე-4 B კლასის მოსწავლე. მე დღეს ვნაწავი კითხვა ჩიტების ორკესტრი. Კითხვა გვეხმარება ლექსიკური მარაგის განვითარებაში. რატომ გადაწყვეტი ამ ტექსტის წაკითხვა საჯაროდ? მე ამ ტექსტის წაკითხვა გადაწყვეტე საჯაროდ, მასში იყო ძალიან ბევრი ილუსტრაციების, ძალიან საინტერესო სიტყვები და ძალიან სევდიანიც იყო. მე მასში დამაინტერესა როგორი დასასრული ექნებოდა. მოდი დაწყოთ. ჩიტების ორკესტრი. შემდგომაზე გივიმ ფეხბურთზე დაიწყო სიარული. პირველი დღე იყო. გაკვეთილი დამთავრდა. გივი ქუჩაში გამოვიდა. დაღლილი იყო, ნელა მოდიოდა. დაინახა ოქროსფერი მუსიკალური ხე. ეს ხე უამრავი ჩიტის სახლი იყო. ხის ტოტები და საოცარი ჭიკჭიკი ისმოდა. ჩიტების ორკესტრი, გაიფიქრა გივი. ამ დღის შემდეგ ბიჭი ხესთან მიდიოდა ხოლმე. უნდოდა დიცხას მოესმინა შიტების კბილი ჭიკჭიკი. დაგდა დადგა ზამთარი. ხე გაშიშვდა. შიტები სადღაც გაფრინდნენ. გივის აღარასიამოვნება მარტო და დარჩენილი ხის დანახვა. ქუჩის მეორე მხარეს გადიოდა და ისე ბრუნდებოდა სახლში. გაზაფხულზე შიტები ისევ დაბრუნდნენ. მალე ხეზე ფოთლები ამოვა. ერთხელ გივი ქუჩაში მიდიოდა. მუსიკალური ხესთან დიდმა მანქანა ადგა. ერთი კაცს ელექტროხერხი ეჭირა და ხეს ტოტებს ახერხავდა. დაბლა უკვე ეყარა მოჭრილი ტოტები. გივი ამ კაცთან მივიდა და ჰკითხა: ბოდიში ძია, რატომ აჭით ხეს ტოტებს? ასია საჭირო, როცა ხე ძალიან დიდი იზრდება, ტოტებს აჭრიან, უპასუხა კაცმა. გივი ცუდ ხასიათზე დაბრუნდა სახლში. ფიქრობდა, რომ შეშინებული ჩიტები ხეზე აღარ დახსდებოდნენ. მართლაც ხე ისევ მარტო დარჩა და გაჩუმდა. სკოლიდან გამოსული გივი ხისკენ აღარც იყურებოდა. გავიდა დრო. ერთ დღეს გივიმ ჩიტების ჭიკჭიკი გაიგო. ეს ხმა ქუჩიდან შემოდიოდა. ბიჭი წამოხტა და ფანჯარასთან მიირბინა. მის ეზოში ფანჯარასთან პატარა ხე იდგა. ჩიტები გუნდი ახლა ამ ხეს შეესეოდნენ, ჭიკჭიკებდნენ და ჭიკჭიკებდნენ. ჩიტები. ჩიტების ორკესტრი, ჩიტების ორკესტრი, დაიძახა გივი. რა ჩიტების ორკესტრი? კითხა დედა. როგორც ამ დროს შემოვიდა ოთახში ჩემი ჩიტების ორკესტრი დაბრუნდა, თქვა გივი და დედას ყველაფერი უამბო. დედა უსმენდა და იღიმებოდა. გივი დარწმუნებული იყო, რომ ეს ჩიტების სწორედ იმ ხნიდან მოვიდნენ მასთან.